ეთერშია ქრონიკა 11 საათს. ნათია სონგულაშვილთან ერთად. მოგესალმებით, გამოშვებაში ნახავთ. ნარკო დანაშაული და ჩატარებული სპეცოპერაცია პირდაპირი ჩართვა რამდენიმე წუთში. როგორია ეპიდემიოლოგიური ვითარება, განახლებული მონაცემები ქრონიკაში. ამ წუთებში შინაგან საქმეთა სამინისტროში ბრიფინგი იწყება, რომელსაც პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. მოგესალმებით. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის და განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლება გენერალურ პროკურატურასთან ერთად კომპლექსური ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო გონიზების შედეგად ბოლო დღეების განმავლობაში თბილისში 11 ნარკორეალიზატორი დააკავეს. მათ შორის სამი პირი სამართალდამცველების მიერ გუშინ ფონიჭალის დასახლებაში ჩატარებული საპოლიციო ღონისძიების შედეგად არის დაკავებული. დაკავებულებს ბრალი განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანო შეძენა შენახვა გასაღებაში ედებათ. დანაშაული 8-დან 20-მდე ან უადო თავისუფლების საქმეთას ითვალისწინებს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულები ნარკოტიკულ საშუალებებს მოქალაქეებზე სისტემატურად ყიდდნენ. სამართალდამცველებმა მოსამართლის განჩინების საფუძველზე რამდენჯერმე განახორციელეს ნარკოტიკული საშუალებების, ჰეროინის, ალფა-პევეპის და ბუპრენორფინის საკონტროლო შესყიდვა და აღნიშნული შესყიდვების ფარული აუდიო-ვიდეო ჩაწერა. სამართალდამცველებმა ფონიჭალის დასახლებაში ერთ-ერთი ბრალდებულის საცხოვრებელ სახლში ჩატარებული ჩხრეკის შედეგად ნივთკიცებად სამშეკვრად დაფასოვებული ნარკოტიკული საშუალება ჰეროინი და ნარკოტიკების დაფასოებისათვის საჭირო ნივთები ამოიღეს. Полициям Тбилиси დაკავებული ბრალდებულების ჩხრეკისას 6 შეკრა დაფასოებული ნარკოტიკული საშუალება და ფულადი თანხები დანაშაულებრივი გზით მოპოვებული ფულადი თანხები ნივთკიცებად ამოიღო. გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 263 და 273 პრიმა მუხლებით მიმდინარეობს, რაც განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვა გასაღებას გულისხმობს. მადლობთ. სხვადასხვა ოჯახის წევრები არიან დაკავებული, გამოძიება კომპლექსური ამ კუთხით და ჩვენ ვარაუდობთ, რომ დანაშაულში ფილების და გამოვლენის მაღალი ალბათობა არსებობს, რაც გულისხმობს იმას, რომ ბრალდებულთა წრე სავარაუდოდ გაიზრდება. მე მგონი თბილისში ვარ და სტანდარტული საპოლიციო ღონისძიებები განხორციელდა რეგიონში, აქ არაფერი განსაკუთრებულია. დამატებით ინფორმაციას. ინფორმაციას გავავრცელებთ. სტანდარტული ღონისძიებები. 11 ნარკორეალიზატორი დაკავებულია და შინაგან საქმეთა სამინისტრომ ოპერატიული მასალაც გაავრცელა. არჩევნების მეორე ტურამდე 9 დღე დარჩა. ქართული ოცნების თბილისის მერობის კანდიდატი მხარდამჭერებს მიმართავს. კახა კალაძის განცხადებით ის საზოგადოებას პოლიტიკური ნიშნით არყოფს და იქნება ყველას მერი. ასევე ამბობს, რომ პირველი ტურის შედეგებმა კიდევ უფრო გააძლიერა და 30 ოქტომბერს დიდი ანგარიშით გაიმარჯვებს. მე ძალიან ბევრი მესიჯი მივიღე გულის წვეთასთან დაკავშირებით. ჩვეულებრივი რიგითი თბილისელები, ჩემი მხარდამჭერები, ვისაც ძალიან დიდი სურვილი ჰქონდა პირველ ტურში მოგვეგო. Ну, მეგობრებო, ეს პოლიტიკაა, ასე რომ არ უნდა გეწყინოთ, გული არ უნდა დაგწყვეთ. პირიქით, მე ხა ჩემი წინა ცხოვრებიდან გამომდინარე, სპორტიდან გამომდინარე, ამან კიდევ უფრო გამაძლიერა.
კიდევ უფრო მეტად ჩემართებით ვარ, კიდევ უფრო მობილიზებული ვარ და ასევე მინდა მიმართო ჩემს მხარდამჭერებს, რომ მაქსიმალური მობილიზება, რომ 30 ოქტომბერს ჩვენ გავიმარჯვოთ ძალიან დიდი ანგარიშით. თქვენ იცით ჩემი დამოკიდებულება ქალაქის მიმართ, თქვენ იცით ჩემი დამოკიდებულება თბილისელების მიმართ. მე ასევე ერთი რამ შემიძლია ვიამახო, რომ არასდროს მე ეს იყო მხარდაჭერითი, თქვათ, ჯანდაცვის მიმართულებით, სოციალური მიმართულებით, არასდროს საზოგადოება არ დამიყვია პოლიტიკური ნიშნით და ამას არასდროს არ ვიკადრებ, არასდროს არ გავაკეთებ. იმიტომ რომ ადამიანს, რომელსაც უჭირს, ადამიანს, რომელსაც მხარდაჭერა ჭირდება, შენ იქ რო დაიწყო ამ ადამიანების და ოჯახების დაყოფა პოლიტიკური ნიშნით, არ ვიცი, მაგაზე დიდი დანაშაული რა უნდა იყოს, ამიტომ ეს არასდროს არ მიკადრებია, არც არასდროს არ ვიკადრებ. კი, შეიძლება არის ვიღაცები, ვინც შემწინაამდე გაძლევს ხმას, მაგრამ მათაც პირდები, რომ მაგათი მერიც ვიქნები და ეს ჩემი მოვალეობა. მე ამ პრინციპებით ცხოვრობ, ამ პრინციპებით მიცხოვრია და ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ჩემი ქალაქი იყოს ყველაზე განვითარებული, ყველაზე მოწესრიგებული, ყველაზე მწვანე, ყველაზე სუფთა, კომფორტულად საცხოვრებელი და რაც მთავარია, ეს ყველაფერი გამოიწვევს იმას, რომ კეთილდღეობა იგრძნოს ამ ქალაქში და ამ ქვეყანაში მცხოვრებმა თითოეულ ადამიანს. ვესაუბრებოდი პრობლემებზე, გამოწვევებზე, რაღაცას ვერ ვაკეთებდით, რაღაცას დავაკელით, რაღაცა თქვათ ისე არ გამოგვივიდა, მაგრამ ბევრი კარგი საქმე გავაკეთეთ, ბევრი მაგარი პროექტი განვახორციელეთ, უამრავ ადამიანს დავეხმარეთ, გაჭირვებაში მყოფს ხელი შეუწყვეთ, გარდა მუნიციპალური დახმარებებისა და მხარდაჭერისა. ეხლა არ ვთრაბახო პირადად, მე ძალიან ბევრ ოჯახს, ძალიან ბევრ ადამიანს დაუდექი ყველანაირად და მე ასე ვცხოვრობ, ასე მიცხოვრია და ასე ვაპირებ მომავალში გაგრძელებას და რა ვიცი, დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან დიდი მხარდაჭერა გვექნება 30 ოქტომბერს იმისთვის, რომ ჩვენ არ დაუშვათ ქვეყანაში ძალადობა, არ დაუშვათ ქაოსი, არ დაუშვათ არეულობა, ბოროტება. ლიფტების რეაბილიტაციის ახალი პროექტი თემაზე ქართული ოცნების რუსთავის მერობის კანდიდატი ბრიფინგს მართავს პირდაპირ ეთერში, ვრთავთ ნინო ლაცაბიძეს. მოგესალმებით. ჩვენი გუნდი რუსთავში აგრძელებს საარჩევნო პროგრამის მთავარ მიმართულებებზე საუბარს. ვერც ერთი დესტრუქციული ოპოზიციური კამპანია, რომელიც ტყულზე აგებული ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, რასაც ადგილი აქვს ჩვენს ქალაქში, ვერ გადაგვიყვანს იმ გზიდან, რომელიც არის ორიენტირებული ჩვენი ქალაქის განვითარებაზე. ჩვენთვის ყოველთვის მთავარი იყო და დარჩება ის პროექტები, რომელიც მოსახლეობას შეუსუბუქებს ყოველდღიურობას და მისცემს ახალ შესაძლებლობას ვიცხოვროთ უკეთეს ქალაქში. ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენი ქალაქის განვითარების 4-წლიანი გეგმიდან მთავარ მიმართულებებზე საუბარს და მინდა გითხრათ ერთ-ერთი ძირითადი საკითხი, რომელიც მოსახლეობას და შეხვედრების დროს გამოიკვეთა, ეს არის ლიფტები. ახალი წლიდან რუსთავში ლიფტების სარგებლობა იქნება უფასო. ძველი ამორტიზირებული ლიფტების, ახალი ლიფტების სრულად ჩანაცვლებამდე, ჩემი მერობის პერიოდში ბიუჯეტიდან დამატებით გამოიყოფა თანხები, რომ ახალი პროგრამის განხორციელება დავიწყოთ. პროგრამას განახორციელებთ კორპუსის ამხანაგობებთან ერთად და ჩვენ შევძლებთ, რომ ლიფტების ელექტროენერგიის თანხა, რომლის აკრეფად ძალიან ხშირად და შეგროვება უწევს სამეზობლოს, გადაიხადოს რუსთავის მერიამ. ასევე გავაუქმებთ ამ პროგრამის ფარგლებში ამხანაგობებთან შეთანხმებით ეგრეთ წოდებულ ხურდის ჩასახლელ ყუთებს და დავიწყებთ კიდევ უფრო აქტიურად ძველი ამორტიზირებული ლიფტების ახალი ევროპული სტანდარტების ლიფტებით ჩანაცვლებას. ამ ყველაფრისთვის რუსთავში შეიქმნება ლიფტების მოვლის მომსახურების სერვისი და ჩვენ შევძლებთ, რომ რუსთავში სრულად განვაახლოთ ლიფტები და სანამ ამის შესაძლებლობა გვექნება, თითოეული რუსთაველი უფასოდ ისარგებლებს მის კორპუსში არსებული ლიფტით. ძალიან დიდი მადლობა. ნინო ლაცაბიძემ ლიფტების რეაბილიტაციის ახალი პროექტი წარადგინა და კიდევ ერთი პირდაპირი ჩართვა განცხადებას ბათუმის მერობის კანდიდატი აკეთებს, მოუსმინოთ არჩილ ჩიქოვანს. Thank you.
მოგესალმებით. Მინდა პასუხი გავცე იმ წარმოუდგენელ ბრალდებებს, ფაბრიკაციებს, რასაც ნაციონალური მოძრაობა ბოლო პერიოდის განმავლობაში მიზანმიმართულად არცელებს ჩემი მისამართი. რაც მოძრაობისაგან განსხვავებით, საზოგადოებას და ჩვენს ამორჩეველს არასოდეს ვაკადრებ არგუმენტებისა და ფაქტების გარეშე ვისაუბრო, ამიტომ დღეს გავასაჯაროებ ყველა ინფორმაციას, რითაც საბოლოოდ ჩავხურავთ ფეიკ ნიუსებს და კიდევ ერთხელ ვამხებთ ამ ლეძალას. Როგორც კი გაჟღერდა მძიმე ბრალდებები, ჩემი მისამართი თითქოს სისხლის სამართლის საქმის არსებობის მიმდინარეობის ამ რალეულობის შესახებ იყო კონკრეტული წარმოება დაწყებული, მიმართე აჭარის პროკურატურას. დღეს მივიღე პროკურატურის პასუხი, რაც მინდა გავასაჯაროვო და წარმოგიდგინოთ ჟურნალისტებს. პირველი, სისხლის სამართლებრივი დევნა ჩემს მიმართ არ არსებობს და არ მიმდინარეობდა არასდროს. მეორე, 2018 წლის საქმესთან დაკავშირებით, რომელიც ეხება და უკავშირდება ალამბარი ზენიტის საავტომობილო გზის სამუშაოების შესრულებასთან შესაძლო დანაშაულების ჩადების ფაქტს, ჩემს მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნა ან რაიმე სახის ბრალეულობა აღდგინდება. Უფრო მეტის, ამ ფაქტთან დაკავშირებით გამოძიება დასრულებულია, გამოვლენილია კონკრეტული დამნაშავე პირები და სახელმწიფოს აუნაზღაურდა გამოძიების დადგენილი ზიანი. ამასთან ერთად უნდა ხაზგასმით აღნიშნო იმ ყბადაღებულ თემასთან დაკავშირებით, რაც ეხება მეგის გარდავას მოადგილეობის საკითხს. არჩილ ჩიქოვანი არც ერთი დღე, არც ერთი საათი არ ყოფილა მეგის გარდავას მოადგილე და პირიქით სასაცილოა ბრალდება იმის შესახებ ნაციონალური მოძრაობისგან და ბნელი ძალისგან, რომლის სახესაც წარმოადგენდა მსგავსი ტიპის ოდიოზური პიროვნებები, რომელმაც გამოზარდა თავის სიახში სისხლის სამართლის დამნაშავეები და ისინი იყვნენ მათი პოლიტიკური სახე. Мадлоба ყურადღებისათვის. Მოსვენით არჩილ ჩიქოვანის განცხადებას. ახლა კი ეპიდემიოლოგიური ვითარება ქვეყანაში ინფიცირების 4411 ახალი შემთხვევა გამოვლინდა, გარდაიცვალა 29 ადამიანი, გამოჯამთვალდა 2896 პაციენტი. სტატისტიკაში ლიდერობს ისევ თბილისი, 1456 ახალი შემთხვევაა დედაქალაქში, მეორე ადგილზეა იმერეთი 827, მესამეზე კი კახეთი 696 ახალი ინფიცირებულით. დადებითობის დღიური მაჩვენებელი 8.21 მიასეთი პროცენტია. რაც შეეხება იმუნიზაციას, ერთ დღეში 15.1194 ადამიანმა გაიკეთა. ციციშვილის ბავშვთა კლინიკაში მიმართვიანობა გაიზარდა COVID განყოფილებაში ბოლო მონაცემებით 145 პაციენტი მკურნალობს, მათ შორის 24 რეანიმაციაში იმყოფება. გარდა COVID-ისა კლინიკაში მიმართვიანობა გაზრდილია მწვავე რესპირატორული ვირუსებითაც, რაც სპეციალისტების შეფასებით თვინდემიურ პროცესზე მიუთითებს. კლინიკაში პაციენტების რაოდენობა იმატა, ამ ეტაპზე ყავს 145 პაციენტი. მიღების საშუალება აქვს კლინიკას ამ ეტაპზე პაციენტების. კრიტიკული მედიცინის დეპარტამენტში მკურნალობს 24 პაციენტი. კრიტიკულად მძიმე პაციენტი ამ ეტაპზე, რომელსაც საჭიროებს აპარატური მხარდაჭერა, ამ ეტაპზე კლინიკაში არ ყოფს. აღინიშნება სეზონური ვირუსებით გამოწვეული ავადობის მატება და მომართვიანობა ამ კუთხითაც გაზრდილი არის. ევროპარლამენტარების წერილზე, რომელიც მიხელ სააკაშვილს ეხება, ევროკავშირის ელჩმა თქვა, რომ წერილთან დაკავშირებით, რომელსაც დეპუტატები ინდივიდუალურად აწერენ ხელს, კომენტარს არ გააკეთებს. კარჰარცემა აღნიშნა, რომ თვალყურს ადევნებენ ყოფილი პრეზიდენტის საქმეს და ელოდებიან გამჭვირვალე და სამართლიან სასამართლო პროცესს. როგორც წესი, ინდივიდუალურ წერილებთან და განცხადებებთან დაკავშირებით კომენტარებს არ ვაკეთებ, რადგანაც ეს მათი პოზიცია. თუმცა მინდა ვთქვა, რომ ამ წერილის ხელმომწერები მნიშვნელოვან როლს თამაშობენ ევროპარლამენტის მუშაობაში და აღმოსავლეთ პარტნიორობასთან დაკავშირებულ საკითხებში. რაც შეეხება ყოფილი პრეზიდენტის საკითხს, პროცესი რა თქმა უნდა ჩატარდეს გამჭვირვალედ და სამართლიანად და მხედველობაში უნდა იქნეს მიღებული სახალხო დამცველის შეფასებების. დაცული უნდა იყოს ფუნდამენტური უფლებები, პატიმრობაში ყოფნის პირობები უნდა შეესაბამებოს ბუდეს საერთაშორისო სტანდარტებს. კარჰარცელმა მედიასთან კომენტარი არჩევნებთან დაკავშირებითაც გააკეთა. ბედნიერი ვარ, რომ ოდირის დელეგაცია კვლავ დააკვირდება არჩევნების მეორე ტურს. საქართველოში ჩამოდის ევროპარლამენტის დელეგაციაც 4 ევროპარლამენტარის შემადგენლობით. ჩვენ დავინახეთ ბევრი კარგი ცვლილება, რომელიც საარჩევნო კანონმდებლობაში ეხებოდა და იმედი გვაქვს, რომ ამ საკანონმდებლო ცვლილებებზე იქნება დამყარებული არჩევნების მეორე ტური. იმედი გვაქვს, რომ ისეთი ხარვეზები, როგორიცაა მომჩევლის მოსყიდვა, დაშინება მათზე ზეწოლა, საარჩევნო სუბიექტების არათანაბარ პირობებში ყოფნა გამოსორდება და არჩევნების მეორე ტური ჩატარდება საერთაშორისო სტანდარტებით, გამჭვირვალედ და დემოკრატიულად.
Михаил Саакашвили მზადარის ჰოსპიტალში გადავიდეს, ამის შესახებ მისმა პირადმა ექიმმა საპატიმროში შეხვედრის შემდეგ განაცხადა და აღნიშნა, რომ დეტალები იუსტიციის სამინისტროსთან შეთანხმდება. ნიკოლოზ ყიფშიძის თქმით, სააკაშვილის შიმშილობას არ წყვეტს იუსტიციის მინისტრის განმარტებით საჭიროების შემთხვევაში სააკაშვილს პენიტენციური სამსახურის მეთვრამეტე სამკურნალო დაწესებულებაში გადაიყვანენ. Იხილეთ სააკაშვილი მზადაა გადავიდეს ჰოსპიტალში. Ну ეს ალბათ დღეს და ყველა საკურორი არ მოხერხდება. Ამასთან კიდე გასავლელი რაღაც პატარა საკითხები ესა ჯანმრთელობის სამინისტროსა და იუსტიციის სამინისტროსთან. Ეს ჰოსპიტალიზაცია არ ნიშნავს, რომ პრეზიდენტი ამთავრებს შიმშილობას. Არავითარ შემთხვევაში ჩვენ ეხლა უკეთესობას არ უნდა მოველოდოთ. მეუფე სტეფანე და დეკანოზი ალექსანდრე გალდავა გადაცემა იმედი ლაივში საპატრიარქოსა და ეკლესიის წინააღმდეგ გავრცელებულ ნეგატიურ განცხადებებს გამოეხმაურნენ. მათი თქმით, კონკრეტულმა პირებმა მიზანმიმართულად მეუფე შიოს ფრაზები დამახინჯებული სახით გაავრცელეს, მათ მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლების პეტიციასა და დაკავებაზეც ისაუბრეს. ვერ მოვაწერდი მე ასეთ მიმართვას ხელს, რადგან იცით როგორ არის, ესე იგი მაშინ რა ჩვენ გვეუბნებიან, რომ თითქოს ახლა პირველი პირები არ შეიძლება რომ დაისაჯონ იმ თავის თქვათ მოქმედებისათვის, რაც მათ ჩაიდინეს. Და ამ შემთხვევაში ჩვენ ვიცით, რომ რაღაც 6 წელი მისჯილია ყველა ინსტანციიდან. Და ახლა თუ ჩვენ პირველ პირებს უნდა მიუტევოთ, გამოდის რომ ჩვენ დიქტატურას ვახალისებთ. ესეთი სიბილწეა მის ირგვლივ, აი ამ ხალხის, ამ ნაციონალური მოძრაობის ირგვლივ ისინი, რასაც ქვენ, არის სუ შფოთი დებუში გასამართლის მოძრაობა თავისი მთავარი წარმომადგენლები და ოღონდ გასამართლეს, დაიჭირონ არ დაიჭირონ, ეს ჩემი საქმე არ არის, მაგრამ არ მიეცეთ მათ პოლიტიკაში მოსვლის უბრალოდ საქმიანობის უფლება. ეს როცა მოშორდება ისევე როგორც ფაშიზმი, თუ არ გასამართლა, სულ ესე იქნება და სულ ყოველ არჩევნებზე შფოთი იქნება, სახელმწიფო წინ ვერ წავა. პრემიერ-მინისტრი წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტის ვიცე-პრეზიდენტ შეხვდა მთავრობის მეთაურმა ორგანიზაციას ოკუპირებული აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონში საქმიანობისთვის მადლობა გადაუხადა. განსაკუთრებული ხაზგასმით აღინიშნა უგზო-უკლოდ დაკარგული ადამიანების მოძიებისა და ოჯახებისთვის დაბრუნების პროცესი. ევროკავშირის ელჩმა და ევროკომისიის აღმოსავლეთ სამეზობლოსთან ურთიერთობისა და ინსტიტუციურ მშენებლობაზე პასუხისმგებელმა დირექტორმა ბათუმში 8 ოქტომბრის ტრაგედიისას დაღუპულებს პატივი მიაგეს და გლობის კედელი ყვავილებით შეამკეს. საქართველო ნატოსთვის ახლო და უაღრესად ღირებულ პარტნიორად რჩება, ამის შესახებ ალიანსის გენერალურმა მდივანმა ბრიუსელის მინისტერიალის დაწყებამდე განაცხადა. იანს სტოლტენბერგის თქმით, ნატო განაგრძობს მუშაობას იმისთვის, რომ საქართველოსთან პარტნიორობა კიდევ უფრო გააძლიეროს და ქვეყნის პოლიტიკური და პრაქტიკული მხარდაჭერა უზრუნველყოს. ნატოს თავდაცვის მინისტერიალი ბრიუსელში დღეს დაიწყება და 2 დღე გაგრძელდება. საქართველო რჩება ნატოსთვის ძალიან ახლო და უაღრესად ღირებულ პარტნიორად. ჩემი სპეციალური წარმომადგენელი ხავიერ კოლომინა ძალიან გამოცდილი დიპლომატია, რომელმაც კარგად იცის თუ როგორ მუშაობს ნატო და ასევე როგორ შეგვიძლია პარტნიორობის გაძლიერება საქართველოსთან, როგორ ვიმუშავებთ მჭიდროდ რეგიონის ქვეყნებთან. მე მას ვიცნობ როგორც ძალიან მცოდნე დიპლომატს, რომელსაც შეუძლია იმ ძალისხმევის მხარდაჭერა, რომელსაც ნატო ახორციელებს ამ რეგიონში სხვადასხვა გზით. ჩვენ გავაგრძელებთ მუშაობას იმაზე, თუ როგორ შეგვიძლია საქართველოსთან პარტნიორობის კიდე უფრო გაძლიერება, თუ როგორ შეგვიძლია უზრუნველყოთ მისი როგორც პოლიტიკური, ასევე პრაქტიკული მხარდაჭერა. მე ველოდები ახალ სპეციალურ წარმომადგენელთან მუშაობას ამის გასაკეთებლად. სოფლის მეურნეობის მინისტრი შვეიცარიაში ოფიციალურ შეხვედრებს განაგზობს. ლევან დავითაშვილი განვითარების სააგენტოს დირექტორის მოადგილეს შეხვდა.
ხარებმა სოფლის მეურნეობის და გარემოს დაცვის მიმართულებით თანამშრომლობის საკითხები განიხილეს. შეხვედრაზე რუთ ჰუბერმა აღნიშნა, რომ შვეიცარიის განვითარების სააგენტო მომავალშიც აქტიურად გააგრძელებს საქართველოს სოფლის მეურნეობის და გარემოს დაცვის სფეროების მხარდაჭერას. შეხვედრაზე მხარეებმა დაადასტურეს, რომ სამომავლოდ შვეიცარიის განვითარების სააგენტო გააგრძელებს თანამშრომლობას საქართველოსთან და დააფინანსებს როგორც სოფლის განვითარების, ასევე გარემოს დაცვის მიმართულებით ძალიან კონკრეტულ და მნიშვნელოვან პროექტებს. შვეიცარიის განვითარების სააგენტომ დაადასტურა და გამოხატა მზაობა, რომ მომდევნო წლებში კიდევ უფრო მეტად გაიზრდება შვეიცარიის მხრიდან საქართველოს მხარდაჭერა. დიდი ოდენობით სხვისი ქონების მოტყუებით დაუფლების მცდელობის ფაქტზე ერთი ადამიანი დააკავეს. გამოძიების ინფორმაციით ბრალდებულმა სოფელ წავკისში მდებარე 4 მილიონზე მეტი ლარის ღირებულების მიწის ნაკვეთის დაუფლების მიზნით იტალიურ ენაზე შედგენილი ყალბი მინდობილობის გამოყენება სცადა. დანაშაული 6-დან 9 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გამოძიები დადგინდა, რომ ბრალდებულმა სხვა პირების დახმარებით უცხო ქვეყნის მოქალაქეებზე რიცხული სოფელ წავკისში მდებარე 4,412,100 ლარის ღირებულების 29,932 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთის მოტყუებით დაუფლების მიზნით, სადაც თითქოს და იტალიის ქალაქ გენუაში გაცემული იტალიურ ენაზე შედგენილი ყალბი მინდობილობის გამოყენება. ბრალდებულის მიერ მოძიებული იქნა ზემოაღნიშნული მიწის ნაკვეთის $130,000 შემზენი პირი, რომლის რეალიზაციის მცდელობისას მოხდა მისი დაკავება. 27 წლის ლაშა ზალოშვილს პირველი რეზუს უარყოფითი სისხლის ჯგუფი ჭირდება. დახმარების მსურველებმა შეგიძლიათ დარეკოთ ნომერზე, რომელიც მითითებულია ეკრანზე, ან მიმართოთ ქირურგიის ეროვნულ ცენტრს. ეს ბოლო ინფორმაცია იყო ქრონიკა პირდაპირ ეთერში. 12 საათზე დაბრუნდება, მანამდე სიახლეებს გაეცანით იმედი ნიუსში. ზედროებით.